პირველ რიგში ისეთი თქმა მინდა, რომ როდესაც პირველად დამირეკეთ თქვენ მე არ ვიცოდი, ხა მე იშვიათად მედია სივრცეში ხშირად არ მაქვს დრო ურთიერთობის მედია სივრცესთან და მართალი გითხრათ, გამიხარდა და გამიკვირდა ესეთი პოდკასტი რო არსებობს მამების. უირა მაგარია. იმიტომ რომ რაც მე მახსოვს ჩემი თავი და მე პატარა არა ვარ, საკმაოდ დიდი ვარ. ასე ვთქვათ, ხანდაზმული თუ შეიძლება ასე ითქვას და მამა როგორც ასეთი კი არის ოჯახის ბურჯად ითვლებოდა ყოველთვის ქართულ ცნობიერებაში, მაგრამ ყოველთვის ამოვარდნილი იყო შვილების კონტექსტიდან. ყოველთვის ჩემი ასოციაცია იყო ეგეთი, რომ და ეხლა სხვათა შორის თანამედროვე რეალობაშიც კი თითქოს შეიცვალა ყველაფერი, მაგრამ მაინც მთავარი ამოცანა მამაკაცის არის ოჯახის უზრუნველყოფა. და ყველაფერი დანარჩენი არის საწყალი ქალის. ხო და აი უკვე ის ფაქტი, რომ თქვენ ამ კითხვას სვავთ და დიდი ხანია ეს კითხვები ტრიალებს ჩვენ საზოგადოებაში, უკვე არის კარგი.